პასუხი თეა წულუკიანის რეპრესიებს ეროვნული მუზეუმის თანამშრომლებმა გათავისუფლებული კოლეგებისადმი სოლიდარობის გამოსახატად კატალოგის პრეზენტაციაზე უარი განაცხადეს. მათი ეს ჟესტი ყველა გათავისუფლებულ ადამიანს და განსაკუთრებით ქვის ხანის ფონდის მცველს ნინო ჯაყელს ეკუთვნის. გმირობას სხვადასხვა ფორმა აქვს, წერია მეცნიერების, კულტურისა და განათლების პროფკავშირების მიერ გავრცელებულ განცხადებაში. სოლიდარობა თეა წულუკიანის სადამსჯელო ოპერაციას შეწირულ პროფესიონალებს. ლიზა ციციშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს. გურამ, კატალოგის სახელწოდებით სარდიონის მძივები და საკიდები სამთავროს სამაროვნიდან, ასე ქვია იმ კატალოგს, რომელზეც ხუთი ავტორი, რომელიც ამ დრომდე მუშაობს ჯერ კიდევ ეროვნულ მუზეუმში, სამი წლის განმავლობაში მუშაობდა. ეს სამი წელი თავად ამბობს იმას, თუ რამდენი შრომაა ჩადებული ამ კატალოგის გამოცემაში და პრეზენტაციაც ცხადია ავტორებისთვის, არამხოლოდ ავტორებისთვის, ზოგადად მათთვის, ვისთვისაც სამუზეუმო ცხოვრება, კვლევა, არქეოლოგია მნიშვნელოვანია, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ემზადებოდნენ ძალიან სადღესასწაულო პრეზენტაციისთვის, ხუთი ავტორი ყავს ამ კატალოგს და გამოცემას, თუმცა მათ სოლიდარობის ნიშნად გააუქმეს 7 ივნის დაგეგმილი პრეზენტაცია კატალოგისა და ასე გამოუცხადეს სოლიდარობა და მხარდაჭერა მუზეუმიდან რამდენიმე დღის წინ გათავისუფლებულ 40-მდე თანამშრომელს. ისინი ამბობენ, რომ პრინციპში ელიან სადამსჯელო ღონისძიებას უკვე მათ მიმართაც ამ გადაწყვეტილების შემდეგ, რომელიც ცნობილი გახდა გუშინ, თუმცა ამბობენ, რომ მნიშვნელოვანია იყვნენ სწორმხარეს და მოახერხონ სოლიდარობა გამოხატონ პოლიტიკური მოტივით გათავისუფლებული თანამშრომლების მხარდასაჭერად და იყვნენ სწორმხარეს. სწორედ იმ 21 ადამიანისგან შედგება ეს სამუზეუმო საზოგადოება და ასევე სხვა თანამშრომლებისგან, რომლისთვისაც ჩვენ გვინდოდა, რომ წარგვედგინა ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი შედეგი. ბუნებრივია, ჩვენ თავკარგეთ ყოველგვარი ხალისი და აი ამ კატალოგის პრეზენტაციისა და ასე ვთქვათ, ამ გზით გამოვხატეთ ჩვენი სოლიდარობა. ჩემთვის პირადად დასჯა ბჭყალებში არის აი ამ ადამიანებთან, ამ ადამიანებთან ენების გარეშე მუზეუმში დარჩენა. ამიტომ მე ამაზე მეტის, ასე ვთქვათ, არაფრის არ მეშინია. ის ადამიანები, ვისაც აზრს ვეკითხებით ნებისმიერ საკითხში, რაც მეცნიერებას ეხება და გვაქვს ყოველთვის მათი თანადგომის იმედი, უცბად აღმოჩნდნენ აი ამ დაწესებულების მიღმა და ძალიან გულდაწყვეტილები ვართ, ბუნებრივია. ეს ჩვენ როდესაც გავიგეთ, გადავწყვეტეთ, რომ პრეზენტაცია აღარ იქნებოდა, პირველი ვინც ეს წიგნი საჩუქრად მიიღო, იყო ქალბატონი ნინო ჯაყელი, რომლის გარეშე ჩვენ ვერწავლა გვიდგენია საქართველოს ეროვნული მუზეუმი. საინტერესო როგორ განვითარდება მოვლენები, ცხადია უნდა ვივარაუდოთ, რომ პროტესტი გაგრძელდება, იმიტომ რომ მუზეუმში დარჩენილი ის თანამშრომლები, რომლებიც ამ დრომდე მუშაობენ ფონდებში, ფიქრობენ, რომ თეა წულუკიანი და მისი ახალი დირექტორატი დაემშვიდობა ყველაზე მნიშვნელოვან ადამიანებს ამ მუზეუმის მომავლისთვის და მათ გარეშე სამუზეუმო ცხოვრება პრინციპში წარმოუდგენელია. ამიტომ ისინი განათლების და მეცნიერების და კულტურის პროფკავშირებთან ერთად აპირებენ იბრძოლონ ბოლომდე. ბრძოლა გაგრძელდება იქამდე, სანამ ყველა ხერხსარ მოძებნიან იმისთვის, რომ აღადგინონ ყველა ის პოლიტიკური მოტივით და შურისძიების მოტივით გათავისუფლებული თანამშრომლები, რომლებმაც რამდენიმე დღის წინ დაკარგეს სამუშაო ეროვნულ მუზეუმში.